გადაცემის გენერალური სპონსორია დეველოპერული კომპანია მეტი დეველოპმენტი. მოგესალმებით, ეს ვიდეობლოგი მედიატორია და მე ანა ნოლებანიძე ვარ. ჩვენ დღევანდელი სტუმრები ლალი, ბურდული და დუჩო ლიმბერტი არიან. წყვილი ერთმანეთს მუსიკის სიყვარულმა დააკავშირა. მათ ოჯახთან ერთად ქართულ იტალიური დუეტი ლალიმბერტი შექმნეს, რომლის რეპერტუარში ქართული სიმღერები ჩადის. ამჟამად მოყვარული მუსიკოსები ქართულ ალბომზე მუშაობენ. დუეტი იტალიაში ხშირად კონცერტებზეც გამოდის და ჩვენებურ მუსიკას უცხოელებს აცნობს. როგორია ქართული იტალიურად შესრულებული ქართული ჰანგები, ამაც ინტერვიუში ნახავთ. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა, რომ გამონახეთ ჩვენთვის დრო. გამარჯობა, ყველას მოგესალმები. ქალბატონო ლალი, ერთმანეთს ალბათ მუსიკის სიყვარულმა დაგაკავშირათ, ხო? თავიდანაი, როდის და როგორ გადაიკვეთა თქვენი ცნები, რომ მოგუყვეთ, როგორც ვიცი, ეს ურთიერთობა იცის უამრავ წელს. დია 1994-ში გავიცანით ერთმანეთი იტალიაში. და არავის არ ეგონა, რომ დღეს ვიხდებოდი ცოლმა. ყოველთვის მეგობრობდი, ჯახებით მეგობრობდი და დრომ ისე მოიტანა, მოვლენებმა ისე მოიტანა, რომ დღეს ოჯახი შევხმენი და დუეტი. აი, როდის და როგორ შეიქმნა უკვე დუეტი ლალიმბერტი? რამდენი ხანია? 2016 წელს მივმართე დუჩოს აკომპანირება, გაიგეთა ჩემთვის. გადავწყვიტე რომანსების სიმღერა. და დუჩომ შემომთავაზა, რომ ჩავწეროთ the album bio diski და დავიწყეთ ჩაწერა. მე მოვისმინე დუჩო თუ როგორ მღერის, თვითონ მღერის იმღერა რუსულად პირველად, იმიტომ რომ პირველი ალბომი არის რუსული. და მაშინ მე გავოცდი, ჩემი ჯერი იყო გაოცების და მე ვუთხარი, მე კი არ უნდა ჩამწერო, შენ უნდა შენი სიმღერა უნდა ჩავწეროთ მესკი და აი ასე დავიწყეთ ჩაწერა. დავიწყეთ როგორც მეგობრებმა და დავამთავრეთ უკვე როგორც მეუღლემა. დუჩო ყოველთვის რაც თავი ახსოვს, მუსიკა იყო მისი ცხოვრება. სიმღერას ნაკლებად ეწეოდა უფრო არანჟირების ოსტატია. უბრალოდ მღერის, იმიტომ რომ არ შეუძლია არ იმღეროს. ყველაფერს იმახსოვებს, ყველაფერი მისთვის ადვილია, რაც შეეხება მუსიკას და სხვა ყველაფერს. აქვს არაჩვეულებრივი მეხსიერება. მე კი მღეროდი სამზარეულოში. კი, რა თქმა უნდა, როგორც ყველა საბჭოთა ბავშვს განათლება მქონდა მუსიკა. აი ზუსტად მეცამეტე მუსიკალური სკოლის გუნდის მასწავლებელმა შემაყვარა სიმღერა, მასწავლა სიმღერა ყველას, ვინც გუნდში ვიყავით. და აი რაც დღეს ვიცი სიმღერა სიმღერის, ეს მისი დამსახურებაა. მე არ ვიცი მისმენს, მომისმენს შემთხვევით თუ არა, სადღაც 70-იან წლებში მეცამეტე მუსიკალური სკოლის გუნდის მასწავლებელი იყო არაჩვეულებრივი, ვისაც მართლა დიდი მადლობა უნდა გადაუხადო. და არასოდეს არ მიფიქრია სცენაზე, არც გამოსვლა, არც სიმღერა, რა თქმა უნდა, ოჯახში სამზარეულოში ჯურჯლის რეცხვის დროს, აი ეს არის ჩემი სარეპეტიციო ადგილი მთელი ცხოვრება. და ამიტომ როდესაც ლალიმბერტი, ასე ვთქვათ, შესაქმნელი შეიქმნა, მე უკვე მზად ვიყავი ყველანაირად გავარჯიშებული რეპერტუარით. დიახ, აი როგორი არის? დიახ, თქვენი რეპერტუარი საინტერესოა დღეს. დუეტის რეპერტუარი, აი ასეთი გამოვიდა. ის რაც იცოდა დუჩომ, მიემატა იმას, რაც დუჩომ იცოდა, მიემატა ჩემი რეპერტუარი და მე შეიქმნა საერთო რეპერტუარი, იქმნება და მრავალმხრივია, სხვადასხვა პროგრამებია. ნუ რასაკვირველია რუსული პროგრამა, რასაკვირველია ქართული, უდიდესი რეპერტუარი, აი დღეს მოვრჩით, უნდა გახაროთ
დღეს მოვრჩით ქართული ალბომის ჩაწერა. ანუ დაგვრჩა მხოლოდ აი სტუდიური სამუშაო და კომპიუტერთან სამუშაო. ასე რომ ძალიან ბედნიერები ვართ. 22 სიმღერა, ორმაგი ალბომი გამოგვივიდა, იმიტომ რომ დაემატა каранტინი და ეს იტალია უმღერი საქართველოს. ხო, ასე იტალია უმღერი. უმღერის და უკრავს საქართველოს. ასე რომ აქ არიან იტალიელი მუსიკოსებიც ჩართულები, ჩვენი ოჯახი მთლიანად და სხვა თარგმნელი, აი ზუსტად პაოლო სტატუტი, რომელმაც თარგმნა რამოდენიმე ქართული ცნობილი სიმღერა. Და რა ვიცი, თარგმანი იქნება დაერთობა როგორც პირველ დისკში, თარგმანი დაერთობა ყოველ სიმღერას, რომ იტალიელმა მომსმენელმა გაიგოს შინაარსი თუ რაზე არის ეს. ეს ბატონმა დუჩომ ქართული კომპოზიციაც შექმნა, ხო? ამბობთ. დიახ, ქართული კომპოზიცია, ქართული სიუიტა. მან საქართველოში სტუმრობის შემდეგ გადაწყვიტა განსაკუთრებით ჯვარზე ასულებმა. როდესაც მე მოუყევი ჯვრის სვეტი ცხოვლის, მერე გაბრიელ სალოსის სასაფლაოზე, საფლავზე და იქ ჯვარში რომ შევედით, ნათლობა იყო მომენტში და ძალიან შთაგონებული დარჩა. და იქიდან დაიწყო, სხვათა შორის იქ არის ნაწილი, არის აი ჯვარი, თვითონ ჯვარჯვრის მონასტერი. უცხოელებს სიხარულით აცნობთ ხომ ჩვენს მუსიკას? სიამოვნებით ქართული სიმღერების იტალიურ ვერსიებსაც ხმის, მათ შორის აი კართან მოდგა შემოდგომა, რომელიც ნახა ჩვენმა მსმენელმა და ძალიან მოეწონა. ასევე სულიკოზე მუშაობთ ხომ და ასრულებთ ალბათ? დიახ, უბრალოდ ალბათ აქაური მსმენელი არის ნდობით გამშვალული ჩვენს მიმართ და ეთყობა, რასაც მივაწვდით, იმის ისჯერად და ის მოსწონდა. ვინაიდან ჩვენ უბრალოდ არ მღერი ვართ, ჩვენ ნაწარმოების ისტორიას ვუყვებით, ყოველთვის არის მოყოლა რაღაც ისტორია ყოველი ნაწარმოების უკან და ამიტომ ჩვენი კონცერტებიც არის განმანათლებელი, პოპულარულ განმანათლებელი. ასეც უნდა იყოს საერთოდ, ყველაფერი უნდა იყოს იმისთვის, რომ დარჩეს ადამიანს რაღაცა ახალი. ბატონ დუჩოს დავსვამ ერთ შეკითხვას, აი თქვენ ცხოვრებაში მუსიკას განსაკუთრებული ადგილი უჭირავს, აი როგორ შემოვიდა ეს საქართველო თქვენ შემოქმედებაში და თითი მოგხიბლად ყველაზე მეტად ქართულმა ჰანგებმა საინტერესოა? ეს დიდი ისტორიაა. თავიდან სხვა საქართველოს არსებობა გავიდე, როდესაც პატარა ვიყავ. ეს ფეხბურთს უკავშირდება. ბავშვი ვიყავი, როდესაც მატჩი ვნახე ნეაპოლისა და დინამო თბილისის შორის. 0-2 წააგო ნაპოლმა საქართველოსთან. მეორე გოლი მახსოვს, რომ დავით ყიფიანმა გაიტანა. იმის შემდეგ ეს სახელი აღარ დამვიწყებია. ფეხბურთელთა სახელები განსხვავდებოდა რუსული სახელებისგან და მაშინ უცნაურად მომხდა. 15 წლის შემდეგ გავიცანი ლალის დედა და უამრავ კითხვაზე, რაც საქართველოსთან დაკავშირებით მქონდა, ასუხები მივიღე. ერთ-ერთი პირველი შეკითხვა იყო: რას მღერიან თქვენ ქვეყანაში? მაშინ გავიგე, რამდენად მრავალფეროვანი და დიდი მუსიკალური კულტურა ჰქონდა საქართველოს. ქართული ალბომის დროს დუჩონ გაინავარდა. მე არ ვიცი რა სიტყვის ჩვენი მსმენელი და როგორ განსჯის ამ ალბომს, მაგრამ ეს არის ნამდვილად დუჩოს ფანტაზიის სიმუმზე აყვანა ეს ალბომი. ამიტომ არ გაგვიბრაზდნენ, ძალიან თხოვთ ჩვენს მსმენელს. დუჩოს ძალიან მოეწონა მუშაობა ქართულ მუსიკასთან და ზუსტად იმიტომ 12 სიმღერიდან 22-მდე გავზარდეთ და ორმაგი გამოვიდა ეს ალბომი. მოკლედ საინტერესო ალბომი არის, გამოვიდა და გველოდება წინ. დიახ, ნამდვილად. ჩვენ კიდე ერთი სიახლე გვაქვს. 28 იანვარს ასოციაცია დავარსეთ ქართულ-იტალიური, რომელსაც დავარქვით ქართულიტა. საინტერესოა.
და ერთ-ერთ ამანაც დაიწყო ნელ-ნელა იდგავს ფეხს და დიდი მიზნები, დიდი გეგმები კი გვაქვს, მაგრამ ნელ-ნელა დავიწყეთ, აი მაგალითად ნდობის ტელეფონიდან დავიწყეთ, ანუ ვისაც დახმარება სჭირდება ჩვენს რაიონში, ჩვენს ქალაქში, ან საერთოდ ნებისმიერი ადგილიდან შეიძლება დაგუწევთ დახმარებას. ჩემი ვაჟი ამას კურირებს, ჩემი ვაჟი, უმცროსი ვაჟი, რომელიც პოლიტოლოგია, სხვა შორის სიენის უნივერსიტეტი აქვს დამთავრებული და ახლა მაგისტრატურაში იცავს მალე ადეპტო. ძალიან საინტერესო და კარგი ამბავია, კარგი სიახლეა, ძალიან გვიხარია. ქალბატონ ლალი, მოყვარულები ხართ, ხომ? როგორც ვახსენეთ, მაგრამ გულიანად, აი საოცარი ემოციით და ერთნაირი პასუხისმგებლობით ასრულებთ აი ყველა სიმღერას. რა გეხმარება თამაში? საოცარი ის არის, რომ ძალიან ვგებართ ერთმანეთს. მსოფლიოს სხვადასხვა წერტილებში დავიბადეთ, არასოდეს არ უნდა შემხვედრილიყავი წესი. და ისე მოინდომა განგებამ, რომ გვატარა და მაინც შეგვახვედრა. და რომ შეგვახვედრა, იმის შემდეგ გავიდა 24 წელი, რომ მე ახლა ერთად ვართ და ну, როგორ გითხრათ? ასაკოვანი წვილი, რომელიც ასაკს ვერ გრძნობს, არ გრძნობს და რატომ? იმიტომ რომ აი სულიმღერის გამოვიდა ჩვენთან. იმიტომ რომ დუჩო არის გენერატორი იდეების, არანჟირების, უბრალოდ 2-3 საათში ქმნის უმძიმეს, უძლიერეს, ურთულეს საორკესტრო კომპოზიციას, ისე რომ აი ყველა ინსტრუმენტი რომ ჩართულია. ვინაიდან მე საერთოდ სხვა დაუშვათ ნიჩთან ერთად და ძალა დავატანე უფროსმა ვაჟმაც, ესე იგი დამეხმარა უფროსი ვაჟი და ყველანაირია, ესე იგი რაც შეიძლება რომ საოჯახო სტუდიას რაც შეეფერება, ის ყველაფერი შევიძინეთ და ვისწავლე კიდევაც და ამიტომ არ აქვს საზღვარი და შეზღუდვები ჩვენს შემოქმედებას. ღამის შუაღამისას ან 3 საათზე რომ მუზა ესტუმროს დუჩოს, ჩვენ დგებით და მუშაობთ და გვიხარია ბავშვები. ასე რომ ჩვენ როგორც თქვით, რომ არ ვართ მოყვარულები, ანუ ჩვენ საბედნიეროდ მინდა ვთქვა, რომ არ ვხერით იმისთვის, რომ ვინმე ხელფასი გადაგვიხადოს ან მოგება გქონდეს. ჩვენ ვღერით, იმიტომ რომ გვემღერება. იმიტომ რომ ეს არის სულიერი მდგომარეობა ჩვენი ნორმალური. ამიტომ ძალიან ბედნიერები ვართ და იმისი თქმაც და აბედნიერებ სხვებსაც თქვენი აი ამ საინტერესო. აღმოჩნდა რომ კი. აი საოცარია, ძალიან დიდი მადლობელი ვარ. უბრალოდ დავდეთ რაღაცა ვიდეო და აიტაცა ხალხმა, შეუყვარდით და ჩვენს გვიხარია. რა არის თქვენი დუეტის აი უახლოეს გეგმებში? ნებში, აი მოკლედ ესეც რომ გაგვიზიარეთ ბოლოს. აი უახლოესი რახან ჩვენ ალბომი უკვე დავამთავრეთ, ესე იგი ბემზადებით რამოდენიმე ქალაქში, იტალიის რამოდენიმე ქალაქში, სადაც გველოდებიან ქართული სათვისტომოები, იქ გავიდეთ. გამართავთ კონცერტებს. კი, ნამდვილად. როცა დამშვიდდება სიტუაცია, საქართველოში გველოდებიან განსაკუთრებით უსინათლო ბავშვების სკოლებში. აი ქალბატონ მარინა მამულიასთან გვაქვს ურთიერთობა. მე ეხლა რამოდენიმე კვირაში იწყება ჩვენი შემდგომი კიდევ ერთი ვიდეოს შექმნა, რომელიც შეიქმნება ჰერიო ვიჭებო ჰერიოზე
დუჩოს არანჟირებით და დუჩოს შესრულებით. კომპანია ქართულ ბაზარზე 4 წელი არსებობს და ამჟამად სამ მრავალფუნქციურ ენერგოეფექტურ საცხოვრებელ კომპლექსს აშენებს. პროექტების მთავარი უპირატესობებია: 60%-იანი ენერგოეფექტურობა, მოსასვენებელი სივრცეები, ბავშვთა გასართობი და ფიტნეს ზონები, ველობილიკი და პარკინგი, ელექტრომობილების დამტენები და ინკლუზიური გარემო. სოციალური პასუხისმგებლობის ფარგლებში მეტი დეველოპმენტი ემიგრანტებს სპეციალურ პირობებსა და ფასდაკლებებს და არსების დღიდან სთავაზობს. იცხოვრე ეკოსიტიში ეკოლოგიურად ყველაზე სუფთა საცხოვრებელ კომპლექსში. მონატრები ხარ ფიქრებს. ორი წელი მონატრები ხარ ფიქრებს სწავლობდი, მაგრამ არა მუსიკას, არამედ გამოთქვას. და ამიტომ დათო არჩვაძეს ნატო გელაშვილს ჩვენს მუსიკაში, ჩვენს რეპერტუარში და გულში განსაკუთრებული ადგილი უკავია. ეს იყო პირველი სიმღერა, რომელიც შეასრულეთ და რომელი ის მელოდია, რასაც სიამოვნებით შეასრულებდით მომავალში. Tu aris asetti gamorcheulat da kompshia canzone georgiana che nel futuro con piacere avrebbe cantato. Vediamo. Non lo so, magari che ne so. Quella zemeta minda momavalshi vinvelo da albumit გოგი ცაბაძის სიმღერებს. ეხლაც რომ საუბრობ მასზე, ძლივს ვიკავებ ცნობებს და აღფრთოვანებას. იმდენად გულში ჩავწტომი ავტორია ჩემოთვის ქალაქო, კენესო სული მღერის, გული მღერის, ჩემისტი კანსონი, კე ვერამენტე დი პრენდანო ყი. გრანდე ავტორე, გრანდე კანტანტე, გრანდე ტუტო. ალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ საინტერესო საუბრისთვის და რომ გამონახეთ ჩვენი ბლოგისთვის, რომ მინდა გისურვათ ბევრი წარმატება და უკვე გელოდებით საქართველოში აი ამ საინტერესო ახალი ალბომით. დიდი მადლობა ანანო, ძალიან მომეწონა თქვენი სიუჟეტები უკვე შექმნილი და დიდი სიამოვნებით დავთანხმდით ამ პიტ ინტერვიუს. დიდი მადლობა. წარმატებას გისურვებთ. Mangloba cioè no scuro male Dio ci salva ancora presto tra non molto giungerà l'aurora noi siamo tutti figli Show.